Lavora adesso da certo. Ah, es un desincimente. Ეხლა ჩვენ ვიყოფებით ეგრეთ წოდებულ კანცელარიასთან, სადაც საპატრულო პოლიცია იცავს ეგრეთ წოდებულ კანცელარიას, სამთავრობოს შენობას. რამოდენიმე ასეული კაციც არ არის იმისგან. დღეს აღიმართება აქცია კანო პატიმრებზე, რომლებიც დააპატიმრა ეს როგორია კანო ხელისუფლება და ამოამწყდია ციხეში უსაფრთხო დასაბრუნებლად. რაღაც ტრენმარი ხულიგანების ეგრეთ წოდებული ისიც აღყოფილა. ეს ხალხი დამნაშავეებს უშვებს, არაპატიმრებს, დანაშავებს ყველანაირ უფლებას აძლევს, რომ ამ ქვეყანაში პარპაშონ. თვითონ დამნაშავე ხელისუფლება, ქართველს მოწული ხელისუფლება, რომელიც ზღვარს გადავიდა უკვე და აქ ხელს ხედავ ხო რამოდენიმე ადამიანია მოსული და თითქოს მაწინააღმდეგ არის დუმენკები ხალხი გამოყვანილი, თითქოს ესენი შტორმს აპირებენ რა, ვისგან იცავენ, რას იცავენ, ვერ გავიგებ რა უნდა თამაში. ესე იგი, ხალხი არსებობს ცალკე და მთავრობა თავის პოლიციური რეჟიმით არსებობს ცალკე. ეს ჩანს აგერ, ხო ეგრე? როდესაც ეგრეთ წოდებული სხვა აქ ჩატარებული აქცია სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციების, მაშინ ეს ხალხი აქ არ გამოუყვანია. და უფრო მეტიც, ლამის კიბეამდე იყო მისულები ხალხი. Вот там вот так вот.